ლიტერატურული კურსით რუსეთისკენ ასე აფასებენ სპეციალისტები ფრიდონ ინჯიას ინიციატივას, რომელიც ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს ლახავს და ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციურ კურსს. როგორც იურისტები განმარტავენ, ეს არის ივანიშვილის პოლიტიკური გუნდის კიდევ ერთი მცდელობა, რომ შეაფერხოს ქვეყნის ევროინტეგრაცია. ხელისუფლების ზრახვები პრორუსული და ძალადობრივი ალტინფოს დამფუძნებელმა კონსტანტინე მორგოშიამ გაამხილა. მისი თქმით, აქვს უტყუარი ინფორმაცია, რომ ქართული ოცნება მიიღებს ყველა კანონს, რომელსაც მოძალადე ჯგუფები ითხოვენ. მორგოშიას ცოტა ხნის წინ ფორმულაცა ლაპარაკა თემაზე თამთა ჯანაძე მუშაობს. საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი, რომელიც ფრიდონ ინჯიამ დაანონსა, უკვე არსებობს პარლამენტში და ის კრემლის ინტერესების გამტარებელი ალტინფოს მიერ გასულ წელს დარეგისტრირდა. როგორც ვიცით, ეს კანონპროექტი ეწინააღმდეგება შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონს, ასევე ეწინააღმდეგება სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლების შესახებ კანონს და მთლიანად აიგნორებს ადამიანის ფუნდამენტურ უფლებებს. ალბათ გასაოცარი არ იქნება თუ ვიტყვით, რომ ეს კანონპროექტი და იდეა, რომელიც ამ კანონპროექტზე იდეას, რომელსაც ეს კანონპროექტი ემსახურება, ძალიან მოსწონს ალტინფოს დამფუძნებელს კოკა მორგოშიას. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, ის ამბობს, რომ თუ კანონპროექტს მოწინააღმდეგები გამოუჩნდება, ის აუცილებლად შეეცდება და შეძლებს საკუთარი მომხრეების მობილიზებას და პრაქტიკულად ღიად აანონსებს სამოქალაქო დაპირისპირებასაც. ჩვენი კანონპროექტი რამდენიმე თვის უკან დარეგისტრირდა პარლამენტში. საჭირო 25000 ხელმოწერაზე მეტი შევაგროვეთ მაშინ, სულ რამდენიმე დღეში, როგორც ვთქვი, განხილვებს ეს უნდა დაიწყოს, მაგრამ ხა ის კანონი ჩვენსაც მიიღემე თუ კიდე სხვა პოლიტიკური ძალა შეიტანს, ამას ჩვენთვის არსებითი მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. თავურე შედეგი დადგეს და ხა მე ვინ რა ქულებს მიიწეს, ეს ჩვენ ნაკლებად გვაინტერესებს. საზოგადოება არ არის ლაზარე გრიგორიადისი და საჭირო თუ გახდება საზოგადოებას ნახავთ და მაგას პირდაპირ გეტყვით, ის საზოგადოება წინ ვერ დაუდგება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ წინ ვერ დაუდგებიან ამ კანონს? ვერ დაუდგებიან, თუ დაუდგებიან, უფრო მეტი დაუდგება, ვინც ამ კანონს მოითხოვს. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში და საკმაოდ მნიშვნელოვანი საფრთხე იკვეთება, ორი მთავარი საფრთხე იკვეთება. პირველი ის, რომ ხელისუფლებას ეძლევა საშუალება ნებისმიერი აქცია, რომელსაც ის მიიჩნევს ვისიმე რწმენის საწინააღმდეგოდ აკრძალოს. გარდა ამისა, ელემენტარულად აი ამ კანონპროექტის კანონად მიღების შემთხვევაში ადამიანები ვერ შეძლებდნენ უკრაინის მხარდამჭერი აქციის გამართვას, რადგან ხელისუფლება შეეძლო ეთქვა, რომ ეს ომის პროპაგანდის აქციაა და შესაბამისად აეკრძალა ის. და ყველაზე მთავარი, აი ამ კანონპროექტით, როგორც იურისტები ერწმუნებიან, ხდება მთავარი თემების გადაფარვა. გადაფარვა ხდება 12 პუნქტიანი გეგმის შესრულების, სასამართლო სისტემაში რეფორმების და ზოგადად ქვეყნის ევროინტეგრაციის პროცესის. ამ ტიპის კანონპროექტების დაინიცირება, დისკუსიის გახსნა, მსჯელობის დაწყება ამ ტიპის საკითხებზე არის დიდი ნაბიჯები ცვლა რუსეთისკენ. ეს არის მორიგი, შეიძლება ვთქვა, საბოტაჟი ქვეყნის ევროპული პერსპექტივისთვის და ეს არის ღია არჩევანი უკვე, რომ ჩვენ არ გვინდა გულისხმობ ამ შემთხვევაში იმ ძალებს, ვინც მხარს დაუჭერს ხდე და არა ქვეყნის მოსახლეობას, არ აქვს სურვილი, რომ ქვეყანა მიიღოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი. მსგავს ტიპის კანონები, ეს არის ერთგვარი პანდორას ყუთის გახსნა, რომლის უკან ჩაბრუნებაც უკვე ჯინი, როდესაც ამოვა ბორდან, იქნება ძალიან რთული. სტატუსის მიღების გადაწყვეტილებამდე რამდენიმე თვით ამ კანონპროექტის წინ წამოწება სპეციალისტებისთვის ნიშნავს მხოლოდ ერთადერთ გზავნილს დასავლეთის მიმართ, რომ ქვეყანას არ სურს ევროინტეგრაციის პროცესი.